მე ვარ გოჭი პეპა. ეს ჩემი პატარა ძმა ჯორჯია. ეს დედა ღორია. ეს კი მამა ღორი. გოჭი პეპა. საუკეთესო მეგობარი. პეპა ელოდება თავის საუკეთესო მეგობარ ბეკეკა სუზის. გამარჯობა სუზი. გამარჯობა პეპა. ბეკეკა სუზი მოვიდა რომ ეთამაშოს პეპას. პეპას უყვარს სუზი. სუზისაც უყვარს პეპა. ისინი საუკეთესო მეგობრები არიან. პეპა, შენ და სუზი არ მიდიხართ შენს ოთახში სათამაშოდ? დიახ, დედიკო. ჯორჯსაც უნდა თამაში. პეპას და სუზის უყვართ პეპას სადინებელში თამაში. ჯორჯიც ასეა. არა, ჯორჯ, ეს თამაში მხოლოდ დიდი გოგოებისთვისაა. წადი და ითამაშე შენი სათამაშოებით. პეპას და სუზის მარტო თამაში უნდათ. მე სიფრიფანა, პატარა ფერია პრინცესა ვარ. მე ჩემს ჯადოსნურ ჯოხს მოვიქნევ და ბაყაყად გადაგაქცევ. ჯორჯს არ მოსწონს მარტო თამაში. ჯორჯსაც უნდა თამაში. არა, ჯორჯ! მე სუზისთან ერთად ვთამაშობ. წადი სხვაგან ითამაშე. ჯორჯს პეპასთან თამაში უნდა. ის მარტო გრძნობს თავს. ჯორჯ, დახმარება მჭირდება, შოკოლადის ორ წყობილებს ვაცხობ. ვიღაცამ თასი უნდა ამოლოკოს. ჯორჯს უყვარს დედას მოხმარება ორ წყობილების დამზადებაში. მაგრამ მას პეპასთან თამაში უფრო მოსწონს. მე შემიძლია ეგ თანი ვიყო. მე მინდა ექიმი ვიყო. მაგრამ ავადმყოფი ვინ იქნება? პეპას და სუზის უყვართ ექიმობანას და ექთნობას თამაში. ჯორჯიც ასეა. პეპა ჯორჯს მკერდზე უსმენს. ჯორჯ, ახლა ღრმა სუნთქვა გააკეთე და შემდეგ დაახველე. ვფიქრობ, გული ცოტა გაშეშებული გაქვს. პლასტერს დაგაკრავ. ფართოდ გააღეთ, გთხოვთ. სუზი ჯორჯს სიცხეს უზომავს. ო, ძვირფასო, შენ ძალიან ცხელი ხარ. ვფიქრობ, უნდა დარჩე ლუგინში 3 წელი. მამაღორი ჯორჯის საპოვნელად მოვიდა. ო, არა, რა მოვიდა ჯორჯს? არ ინერვიულო, მამიკო, ეს მხოლოდ თამაშია. ჯორჯი ჩვენი პაციენტია. აქ გასაგებია, შეუძლია პაციენტს მნახველების მიღება? მხოლოდ ცოტა ხნით, შეიძლება დაიღალოს. ორ წყობილები! დიახ, ეს ჯორჯისთვისაა. ეს წამალია, რომ თავი უკეთ იგრძნოს. უკაცრავად ექიმო, შეგიძლიათ დამეხმაროთ? მუცელი მტკივა. მეგატუნებო. მესმის როგორ ღრუტუნებ შენი მუცელი. მგონი მშიერი ხარ, მამიკო. მაშინ ვფიქრობ, ბევრი ორწყობილა მჭირდება, რომ უკეთ გავხდე. მეც. მეც. და მეც. კბილი ძილი ჩემო პატარებო. გამოიწერეთ ჩემი არხი მეტი სერიისათვის.